მე იმას კი არ ვიძახი რომ ეხა პოლიცია რომელიც იყო მაშ სააკაშვილის დროს 100% პოლიცია იყო ისეთი მოძალადე. უბრალოდ იყო ის რომ სისტემა მაშინდელი პოლიციის იყო მოძალადეობრივი. 26 მაისი, 7 ნოემბერი, კორტეები, 1000 კიდე ვაზაგაშვილი, რობაქიძე, ეს ყველაფერი მაშინდელი პოლიციის შემოქმედებაა, შემოკარგება. აქედან გამომდინარე როდესაც პოლიცია იყო მოძალადე და დღეს აღარ არის ის სისტემა, რა თქმა უნდა, ზოგმა ეს გაიგო ცუდად. როდესაც იყო მოძალადე სისტემა, რა სისტემის ნაწილია მასში ხარა? არა, გეკითხები. ეხლა თქვენ აღარ რო კითხვას მისვამთ, ერთი რა დამამთავრებელი და მე რა გავიცოდი ხო რა, ეხლა ვერ გავიგე. შესაძლებლობა, მაგრამ ბაცათოთ ბატონზეად აქვს ამის შესაძლებლობა. გისმენთ, ანუ მოძალადე ახსენეთ, დღეს აქედან გამომდინარე, ეხლა მოძალადე და ის რომ დღეს რაღაცა ცდილობენ რომ აი ძალადობრივი, აი თქვენ რასაც ის რომანტიზირება, რაღაცა კულტურა, აი თქვენ რომანტიზირება არ ხდება, ეხლა ისეთი ისეთი პროცესები არ მიდის რომ რაღაცა შეიძლება ცოტათი გაძლიერდა ეს რაღაცა რგოლი, მაგრამ ისეთი რაღაცა აღარ არის ამ ქვეყანაში, რომ ეხა ხალხი მიდიოდეს ქურდებთან არჩევდეს, საქმეს ადრე როგორც იყო 90-იან წლებში პოლიციაში კი არა ქურდებთან მიდიოდნენ და არა, ასე არ უთქვამთ ეს. ხო, არა, არა, ეხა ნაცმოძრაობა ისე ლაპარაკობს, რომ აიო რაღაცა ქურდები ჩამოდიან, რომ გეგონება, ეხა მე ერთ კითხვას დაგისვამთ, აი ეხა უბრალოდ ან მარტივ კითხვას. ადამიანი რომელიც ტაქსის დააყაჩაღებს, სამი ეპიზოდი აქვს ეს, ანუ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ დააყაჩაღებს ტაქსის, ეს უნდა გაშუქდეს თუ არა მედიაში? ძალიან მარტივი კითხვა, უნდა გაშუქდეს? უნდა, ხო, რატომ არ უნდა გაშუქდეს? ხო, არ უნდა გაშუქდეს? ხო, არა, რატომ არ უნდა გაშუქდეს? ხო, არა, უნდა გაშუქდეს, მე ზეგეთახვებით. აი ესეთი ფაქტი მოხდა ერთ-ერთი წამყვანი ტელეკომპანიის ჟურნალისტის ძმამ, დააყაჩაღა სამი ტაქსისტი. ეს, ნუ ეს გავიგე მედიიდან ეს ამბავი რა და თქვი რომ აი თქვენ და ეს ტელეკომპანია, წამყვანი ტელეკომპანია, თქვენ ყველაფერს რო აშუქებთ, ყველაფერს რო იმაშვებით, თქვენ აი ეს ფაქტი რატო არ გააშუქეთ მე? ამის გამო მე ტელეკომპანიამ დამბლოკა. ხა დიდი ტრაგედია ჩემთვის ეს არ ყოფილა. ისიც რა არის დღეს, ეხა როდესაც ყველა წვენმანი დეტალი შუქდება, აი ხა მეტროში მაგალითად გააჩერეს ის ახალგაზრდა, ჩვენ შეიძლება რაღაცა გადაცხომები პოლიციის მხრიდან გქონდეს, მაგრამ არ შეიძლება ყველა. არა, თქვენ რატო შეგაქვთ ეჭვი? აი თქვენც უკვე არა, აი რა ჩანდა, სად ჩანდა იქ პოლიციის თვითნებობა? გააჩერეს ჩვენ პოლიციას, ეხა ნახე ხო პოლიცია? ეხა უბრალოდ ტექნიკურად არ არის შესაძლებლობა. იბატონო, პოლიცია მიიღო. ჩვენ ნახეთ ის კადრები. ნახე კადრები. დიალოგი მოისმინე. დიახ, მოვისმინე და რა ჩანდა იქ, რა სად ჩანდა პოლიციის თვითნებობა? პოლიციამ დააკავა ადამიანი. ადამიანი კითხოსვამ და რატომ დამაკავეთო და ბიჭო გაჩერდი და ეს ისი მაიკო, თქვენ ეხა იურისტი არ ვზადდები. ის რატომ დააკავეთ? ერთი წამით მაიკო, დამამთავრებინეთ. ეს ის ადამიანი გაჩერდი. ჩემ შეიძლება რომ დამისვამ კითხვას, უპასუხო რა არის? ეხა თქვენ რო აი რომ იყავთ გადაცემა 10-ჯერ რო ჩაგიტრო შეიძლება დაიბნეთ, იმიტომ რომ ეხა რა არ ვიბნევ, შეგიძლიათ ჩამეჭრათ. ხო, მაშინ არ გაცვლი და არ მოგცემ საშუალებას აიღო გადაცემა. რა, აბა მაცადეთ ეხა თქვენ იურისტი, თქვენ იურისტი არ ზანდები. ეხა იქ როდესაც გეკითხებით, რა შუაშია შეიძლება რომ გაგცეთ პასუხი? ის რომ ადამიანს იქ რაღაცა პრეტენზიები ქონდა იმის შესახებ რომ აი რატო დამაკავეთო, ამის შესახებ თუ რატომ დააკავეს და რისთვის დააკავეს, ეს საკითხი წდება სასამართლოში და არა იქ სადაც დაკავების ადგილას. ეს თუ რაღაცა უკანონო თუ დააკავეს, თუ იყო ძალის გადამეტება, თუ იყო რაღაცა, ეს ადამიანი და ბევრი ყოფილა გამართლებულა ადვოკატი, ან თვითონ წარადგენს ამას. ის ადრეში თქვენ ვერ ძალადობთ, თქვენი გადასახადები არა. მაიკო, რა, ნუ შემო. ის რომ ჩვენ ყველა ფერში შევიტანოთ პოლიციელის მოქმედებებში ეჭვი, რომ ადამიანი რომელიც დაკავებული ხდება, ადამიანი რომელიცაც პოლიცია დააკავებს, რომ ადამიანის პოლიცია არის დამნაშავე, ეს მიგვიყვანს იქითკენ რომ ეს ქვეყანა ჩამოინგრევა. მე მესმის რომ იმ ტელეკომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც საკუთარი ოჯახის წევრების აი ყაჩაღობებს არა ტელეკომპანია, ერთი წუთით. არა, ბატონ ნიკოლოზი, დამამთავრებინე მაიკო, ერთი წუთი დამამთავრებინე და მერე დამისვით კითხვა რა. არა, გადავდივარ მაშინ სხვა სტუმართან, იმიტომ რომ ნუ ახლა არა, საერთო წავალ მაშინ, იცით რა არის? თუ გინათ რომ აი საერთოდ არ გინდათ მედია საშუალებებზე არ ვსაუბრობთ. მადლობა. აუტანელი ეს ყველაფერი აქ. მადლობა. კი ბატონო, თქვენი გადასაწყვეტია. მადლობა ნიკოლოზ მჟავანაძემ დატოვა სტუდია. ბოლოს შეკითხვა უნდა დავსვა.